მეგობრებო, შენ შემიძლია თუ პირველ რიგში მე მინდა გითხრათ რომ კომპიუტერი გამიფუჭდა და მე ვაპირებ თავი ვიდეოს, ახლა დავიწყე დედაჩემის ტელეფონით ატვირთა და გაიცენით ეს არის ჩემი ძმარესი. ძალიან მეჩუბები ამას ვიდეოების დროს და არ მინჯერებს ვაფშე. თუ მაგწა ჩემი ნაცნავები გადადის ჩემ ინსტაგრამ გვერდზე და ნახავთ, მიწერია ლიზი ფერსელიძე და ხო ის ნაცნავები გამიკეთა დედამ. აი ნახეთ უკანაც ძალიან მომწონს და დღემდე ჩემი ვიდეო არის, უნდა გადავიღო ბეთქუს ქულ, ვიცი საკრემერ დანაოდით ამ ვიდეოს. მაგრამ დავიწყე აი ახლა ბეთქუსქუს გადაღება, იმიტომ რომ ბეთქუსქულ ძალიან იშვიათად კეთდება ეგეთი რაღაცები. გუშინ ვიყიდეთ რაღაცები და ატვირთე ჩემ Facebook ემაზე, ჩემ YouTube გვერდზე, რომ ხვარ გადავიღებდი ბეთქუსქულს. მაგრამ ეხლა ვიღებ დედაჩემს ტელეფონი, კომპიუტერში თავიდან უნდა რეგისტრირდა და ხო დავიწყოთ. დღემდე ჩემი მოდით ახლა დავიწყოთ გადაღება. უჯრებში, უჯრაში გვიდეს. აი ამ უჯრაში გვიდეს ყველაფერი. ძალიან ხარია. ეს არის საცელი. ჯერ დავიწყოთ რეზისგან. გაჩერდი. ჯერ დავიწყოთ რეზისგან. რეზის თქვა რომ ამას მოყვება სათლელი და საშლელი. ერთადა. ესე იყურება და ახურა ესეც. და ასე და ახურა. შემდეგი ჩემი და ჩემი ჩედა. ჩემი. შემდეგი არის აი ესეთი. ასაშლელი საცელი და საშლელი ჩემი არის ვარდისფერი და ჩემი ძმის არის. მწვანე აი ესეთია. და ესეთი. შემდეგი რეზიაა. ეს არის ვაშლის დასწაპებელი, რომელიც არის ვაშლის ფურცლები, ან რომელიც შეგიძლიათ გაკეთებაზე გამოიყენოთ და ჩანიშნების დროსაც. და ასე ის არის, აი კან რაღაცაებია. ეხლა მე ჩემი ეგეთი მაქვს და არის ესეთი გულიანი, ესეთი ფერებია. შიგნით და თავიცი რა არის. ეს არის რა არის. ეს ამოალაგე რაც გაქნა ჩვენები. ეს ასე ამოალაგე. ხა ჩემი. ხო შენ. ახალა შეხედეთ ის ერთი საღაზა ჯოხი არის. აი ესეც საღაზა. რომელიც არის 30-მდე. 1-დან იწყება 30-მდე. 10-მდენაც იყო, მაგრამ მე 30-მდე ავიჩიე. აა ჩემ სიგივე აი. და ძალიან ხარისხიანია. შემდეგი რაზე? ეს არის პატარა დასაჭებელი, მაგრამ მე მაქვს შავი პატარა მურცლი. ეს არის დაიწერეთ. ეს არის ფურცის დასაჭერი, ალბათ ყველა მიცით და გეძებინეთ და თქვა. მეც მაქვს ესეთი. ვარისფერია, იგივე. შემდეგი რაზე? მე მაუსი ეს საწებელი, რომელიც ოჩი დაწება. ეს არის წებო. წებო. აი ეს წებო. თქვი წებო და სორეზ მიხდებია. ეს არის ჩემი წებო. აი ეს არის ჩემი ესეთები, აი ახურა და და ასე იციან რეზი, იციან. უბრალოდ თქვია ჩემი ბლოკნოტია ეს. ისაც თაც სახლე უნდა დავაწეროთ ბავშვებო. ყველაზე მთავარი რაც მე წაგვიდა და ეს არის ესეთი ბლოკნოტი, რომელიც აწერა და ისე და ისე აი და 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 ესეთია და შემთა ესეთი ახალია გუშინები ესე. ახლა ესე მიდი. აი თომას წერები რა დადია. ესე აჩვენე და ჯექი და აჩვენა ისე. აი ესეთია. ფაინი.
კომპოსტერებია, რომელიც აი აქედან იხსნება. და ფერადია. შეგეთ არის სულ მეტყოთ ახლა. 18 ფერი მოდით, 1 2 3 4 5 6 7 8 9 10 11 12 13 14 15 18 ფერი ზუსტად შეგეთ. დამოკვირაზე. ჩემიც იგივეა, ესეთია. და ჩემიც აი 18 ფერი აი. 18 ფერიანია ორივე და იგივე თორჯერ განახებ, რა ვიცი. ესეთია. ამას მიწოდეთ ახლა, მაგრამ ну, не да аркват магиснебас. Хамнагеразим. Та, эс арис. Эс арис, ай эс танкреби, да сумогреси танкреби чехтас гарахет, ай эс эти танкария, шинтай су. Эхла гаткут амнай фери, магра амдени ძალიან შენ 18 წელი. Ай як садгаца цели. ამის კარგად ჩვენ არ ვიცი. 18 ფერია შეგვიდეთ. ესეთი. ეს უნდა გააფერადო. ეს უნდა გააფერადო. თუ გაქვს სანაბავები. და მე ჩვენ არ გვაქვს სანაბავები. ეხლა ეს ჩავლაგებდეთ და გიყვნებით მალე. შედეგზე კი გადადის ჩემს და ის. ჩვენ ჯეთ 1 2 ცალია ჩვენე რაები გაქვიმე. ესეთი უბრალოდ 2 ცალი ფანქარი. ჩემს ეს არის ესანისფერი ლურჯი. ამოთვი. ჩემი არის 1 ვარდისფერი, 1 ესანისფერი. შემდეგი რაზი? ა? 3 ცალი კალამი. 3 ცალი კალამია. 1 ლურჯი, მეორე ციტრი და მესამე ციტრი. ლურჯი. ой, ეს. მესა, ჩემი არის 4 ცალი კალამი. 1 ციტრი. 1 აი ეს ციფერი, ლურჯი, მეორე. ლურჯი, რომელიც აქ შეგიძლიათ ხაზები ჩაკატოთ, შეწერათ. ახლა ჩემი მესამე დაიცადეთ. მეოთხე ცლობში. აი, ჩემი არის ეს. ახლა გადავიდეთ კი როულებზე. ჩემი ძის როულები, აი ესეთი როული. ეს მოვა ფისის უსა. აი, ჩემ ძა გავა მე მანამდე რაღაცა განახებთ. პირველ რიგში ჩემი როული აი ესეთია, ეს არის 58-ანი. არის. ეს თეორი ცალი როული. ეს ლექსიკონი. არცი ეს მჭირდება მას და კაში ლექსიკონი. ესეთი როული, მათემატიკა. ესეთი როული, მათემატიკანი. ესეთი. შემდეგი არის აი ესეთი. შემდეგი ესეთი დასაყალერი ძაღლი. ხატია. ეს არის მათემატიკა. აი ხატია რუკა. ეს არის ისა და ისა ჩემი. აი ესეთი კიდე ერთი. შემდეგი არის ესეთი როული. ქართული. შემდეგი აი ესეთი. ესეც ქართული. სამბერ ეს ფაქ ესეც არის მე მგონი ქართული. ესეც ქართული. ესეც ქართული. ხო, კიდე ესეც არის მათემატიკა.
Subscribe, that's it. Kargat. Like.